პანდემიის მართვის პერსპექტივაზე ვაქცინაციის პროცესსა და საზოგადოების განწყობაზე ვისაუბრებთ ანი ქავთარაძესთან, ის ექიმი, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგია. ანი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ანი, საღამშვიდობისა. ჩვენ მოკლედ საკმაოდ ვრცლად გვინდა ვისაუბროთ ზოგადად ვაქცინაციის პროცესზე, ვაქცინებზე, თუმცა საუბარი დავიწყოთ ზოგადი შეკითხვით, ზოგადი ფონი ბოლო პერიოდის როგორია, როგორ მიმდინარეობს ვაქცინაცია ჩვენს ქვეყანაში, რა გამოხმაურებებია და თვითონ ეს პროცესთან რა საკითხებია მოკლედ ყველაზე მეტად აქტუალური. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, განსაკუთრებით მიხარია ხოლმე თქვენთან სტუმრობა. Პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ სასიამოვნოდ გაოცებული დავრჩი, ახლა უსვენდი დიდი გულისყური თქვენ სიუჟეტს და იმ ხელა სიამოვნება მივიღე ვერ წარმოიდგენთ, იმიტომ რომ მთელი ამ თვეების განმავლობაში, რაც პანდემია დაიწყო, ძალიან დიდ სტრესში ვართ, როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ასევე საზოგადოებაც, რა თქმა უნდა, და ყველას ჰქონდა მოლოდინი იმის, რომ თანამედროვე მეცნიერება ძალიან დროულად გასცემდა პასუხს პანდემიას და შექმნიდა ვაქცინას და ჩვენ ხედავთ, რომ დღეს ასპარეზზე გამოსული არაერთი ვაქცინა, რომელიც მიმართულია სწორედ პანდემიის დამარცხებისკენ. მიუხედავად იმისა, რომ სირთულე ბოლო თვეების მანძილზე ძალიან ბევრი ჰქონდა ვაქცინაციასთან მიმართებაში, ძალიან ბევრი მოვლენა თუ ფაქტი ცუდად დაემთხვა ამ პროცესს და დააზარალა კიდევაც, შეიძლება ითქვას, ვაქცინაციის პროცესი. დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს უკვე შედარებით უფრო ხელმისაწვდომი ფართე საზოგადოებისთვის ვაქცინები, მე არც ველოდი ასეთ აქტივობას, სიმართლე რომ გითხრათ, და როგორც კი გაიხსნა პორტალი, ჩვენ ხედავთ, რომ დღეს ამ კვირისთვის, ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდისთვის, როდესაც გახსნილია პორტალი და შეუძლიათ დაჯავშნა ადამიანებს ვაქცინაციის კაბინეტში, დროის აბსოლუტურად შევსებულია და მე ეს ფაქტი ძალიან მახარებს, რაც მიუთითებს იმაზე, რომ გარკვეულმა აქტივობებმა სავარაუდოდ ეს იქნებოდა სამოქალაქო საზოგადოება თუ ჩვენ დამოუკიდებელი ექიმები, გარკვეულმა აქტივობებმა შედეგი გამოიღო, ასე ვთქვათ, და გარკვეული მზაობა საზოგადოების მასების მხრიდან არის ვაქცინაციისადმი, რაც მე დამაიმედებელი პროგნოზების გაკეთების საშუალებას მაძლევს ერთგვარად. დიახანი, აი ამაზე უფრო ვრცლად აუცილებლად ვისაუბრებ, თუმცა უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ ვაქცინაცია დაიწყო მარტში, თქვენი ბოლო ჩართვის პროცესში სწორედ ვთაუბრობდით ვაქცინაციის პროცესის დაწყების სავარაუდო თარიღების შესახებ. დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაიწყო 15 მარტს და პირველი ჯგუფი იყო მედპერსონალი, ექიმები. თქვენ თავად ექიმი ხართ და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ის, თქვენ აღნიშნეთ ამ პროცესს დაემთხვა სხვადასხვა ფაქტები, სამწუხარო ფაქტების სირთულეები და ასე შემდეგ. საინტერესოა ექიმების განწყობა, რადგანაც ეს განწყობა და შემდეგ უკვე ნდობის საკითხი პირდაპირ აისახება მოსახლეობაზე. როგორ ფიქრობთ ექიმების აქტივობას, როგორ შეაფასებდით თქვენი დაკვირვებით, ძირითადად რატომ იკავებენ თავს ვაქცინაციის პროცესისგან და რისი ბრალია ყოველივე? აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ ძალიან დიდია როლი ექიმების, ზოგადად სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების ვაქცინაციის პროცესში. მე ვფიქრობ, რომ მათაც, ისევე როგორც საზოგადოების სხვა წევრებს, ესაჭიროებათ კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება ვაქცინებთან და ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით. მესმის კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ პარადოქსულია, მაგრამ ასეა, სამწუხაროდ საკმაოდ დაბალი იყო დასაწყისში აქტივობა სამედიცინო პერსონალის მხრიდან. სამწუხაროდ უნდა ვთქვა ეს და უნდა ვაღიაროთ ეს ფაქტი, რომ ასეა, მაგრამ ვფიქრობ, რომ დღესაც არის საშუალება იმის, რომ მივაწოდოთ მათაც გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია, ვიდრე ისინი ფლობენ ამ ინფორმაციას, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვისაც თქვათ უცხოურ ენაზე არ მიუწვდება ხელი
გარკვეული ინფორმაციებზე მშობლიურ ენაზე მივაწოდოთ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ვაქცინების შესახებ, მათი მოქმედების მექანიზმის შესახებ და იმ კვლევების შესახებ, რომელიც ყოველდღიურად ვრცელდება, იგივე ჯანდაცვის ანი, აი თქვენ თქვით რომ აი გავრცელებასთან დაკავშირებით, აი აქვე შეგეკითხებით, რადგან თემატურია, ყველაზე მთავარი ამ ვაქცინაციის პროცესში, ზოგადად პანდემიის პროცესში არის ინფორმაციის მიღება, თუ რა ინფორმაციას იღებს ადამიანი. არ აქვს მნიშვნელობა საქართველოში იცხოვრებს, თუ სხვა ნებისმიერ ქვეყანაში, ხო? მოდი ახლა საქართველოზე დავკონკრეტდეთ, თუნდაც ამ შემთხვევაში მაუწყებლების და მედია პლატფორმებიდან გამომდინარე, როგორ აშუქებს მედია ვაქცინაციის პროცესს თქვენი დაკვირვებით, როგორ შეაფასებდით, როგორც ცენტრალური, ასევე თქვათ ადგილობრივი ტელევიზიები? დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. მედიას აკისრია უდიდესი როლი ამ პროცესის წარმართვაში. მათი დიდი უმრავლესობა არის ძალიან აქტიური და მინდა ვთქვა წვლილი, აი თუნდაც იმ შედეგის, რაც დღეს გვაქვს ჩვენ ამ კვირაში, რაზეც მე ვისაუბრე, რამდენიმე წუთის წინ, ძალიან დიდია მედიის წვლილი. თუმცა მე სოციალურ ქსელშიც დავწერე ბოლო დღეების მანძილზე რამდენჯერმე, ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მიუდგეს მედია ვაქცინაციის პროცესს და ვაქცინაციასთან დაკავშირებულ სხვადასხვა მოვლენებს თუ საკითხებს. იქნება ეს ვაქცინის გვერდითი ეფექტი, რაიმე სახის გართულება თუ პრობლემები, რომელიც ახლავს ვაქცინაციას, უდიდესი სიფრთხილით ესაჭიროება მოყრობა იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც მცირე არასწორად მიწოდებულმა ინფორმაციამ შესაძლებელია ეს კამპანია სრულად დაარღვი, კამპანია არა, პროცესი უფრო სწორად, რომელიც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის მქონეა. მე მესმის, რომ მედიასაც ასევე აქვს ინფორმაციის დეფიციტი და ეს არის ხარვეზები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენს სახელმწიფოში ხდება ინფორმაციის და კომუნიკაციის გაცვლასთან დაკავშირებით. ერთი მხრივ, რაც წეღან თქვი, საზოგადოებასთან მიმართებაში, იგივე ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებთან მიმართებაში, მედპერსონალთან, მეორე მხრივ მედიასთან მიმართებაში, მათ ესაჭიროებათ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაციის მიღება, ვიდრე დღეს აქვთ. და აქვე უნდა აღნიშნოთ, სწორედ ამას ვამბობდი, რომ ყოველდღიურად უამრავი ინფორმაცია, აი რამოდენიმე კვლევის შედეგები ერთდროულად ვრცელდება დღის მანძილზე. ფაქტიურად ვერც ვასწრებთ წაკითხვას, იმდენად სწრაფად ვრცელდება ინფორმაცია და იმდენად მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის ძალიან დროული მიწოდება საზოგადოებისთვის, მათ შორის მედპერსონალისთვისაც, განსაკუთრებით ვისაც ენის ბარიერი და პრობლემა აქვს, ასე ვთქვათ. დიახ, თქვენ კვლევების მნიშვნელობა აღნიშნეთ, შესაბამისად ძალიან ბევრი მოქალაქეა დარეგისტრირებული სინოფარმის ვაქცინაზე, რომ გაგვიზიაროთ ინფორმაცია კვლევების შესახებ, რაც არის უკვე ცნობილი სინოფარმთან მიმართებაში, რა სახის გვერდითი მოვლენები შესაძლოა ახლდეს, თუ როგორია, რას ფიქრობს ჯანმო კონკრეტულად ამ ვაქცინის შესახებ, და ასევე ძალიან საინტერესოა და ბევრი კითხვა გვესმის კონკრეტულად რომელი ასაკობრივი ჯგუფისთვის არის ეს ხელმისაწვდომი და გათვლილი, რადგანაც ძირითადად გვესმის 18-დან 55 წლამდე, თუმცა სურვილი აქვს სხვა ასაკის მოსახლეობასაც ამ შემთხვევაში რა ხდება. დიახ, პირველ რიგში ალბათ ხაზგასმით უნდა აღნიშნო, რომ მე ვისურვებდი ჩვენი სახელმწიფოსთვის და პრინციპში ამ თვეების მანძილზე, რაც მქონდა ჩვენ ბრძოლა, ასე ვთქვათ, ვაქცინებისთვის და მოთხოვნა ყოფილიყო ვაქცინები, რომლებსაც გააჩნიათ არაერთი დამოუკიდებელი მარეგულირებლის მიერ მინიჭებული ავტორიზაცია და ჩვენ პრინციპში მოლოდინი ჰქონდა კიდევაც, რომ ასეთი ტიპის ვაქცინები შემოვიდა. და ამ შემთხვევაში კონკრეტულად სინოფარმთან მიმართებაში უნდა აღნიშნოთ, რომ რადგან მივიდა აქამდე საქმე, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია განიხილავს მის შესახებ ინფორმაციას და გამოაქვეყნა, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი გახადა ის კლინიკური კვლევის შედეგები, რომელიც დღეს არსებობს მსოფლიოში, ეს უკვე კარგის მანიშნებელია, შეიძლება ითქვას. რაც შეეხება ასაკობრივ ჯგუფს, 18-დან 59 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში არის მესამე ფაზის კლინიკური კვლევები ჩატარებული. მესამე ფაზის კლინიკურ კვლევად პრინციპში ჩაითვალა მათი გამოყენება სხვადასხვა ქვეყანაში და ეს ფართო საზოგადოებრივია ცნობილია, რომ გარკვეულმა ქვეყნებმა შეისყიდეს სინოფარმი, სინოვაკიც ამავდროულად, და პრინციპში კლინიკური კვლევები წარმოადგენს
მოძრაობა მიმდინარეობდა ფაქტიურად ვაქცინაციის პროცესის პარალელურად, ასე ვთქვათ, სწორედ ეს მონაცემებია, რომელიც მიაწოდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას მწარმოებელმა. დიახ, აი მაგასთან დაკავშირებით რომ დავა კონკრეტოდ ვთქვათ ამ შემთხვევაში, ხო, აი ბოლო ინფორმაციით, რაც ბოლო ინფორმაციას თქვენ ფლობთ, 60 ზემოთ მქონე ასაკის მქონე მოქალაქეებისთვის სინოფარმთან დაკავშირებით ვთქვათ არის სასურველი, არ არის სასურველი, რა შედეგები შეიძლება ვთქვათ მოხდეს ამ ყველაფერს თქვენ ინფორმაციაში. იცით რა შეასაკმე, დიდი ალბათობით ჯანმო ამ ვაქცინას მისცემს ავტორიზაციას, მაგრამ შესაძლებელია ასაკობრივი შეზღუდვა დააწესოს იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელ დღეს ჯერჯერობით არ ფლობთ ინფორმაციას ზედა ასაკობრივ ჯგუფში. ანუ როგორც მოგახსენეთ, 18-დან 59 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში იქნა მხოლოდ და მხოლოდ გამოყენებული ეს ვაქცინა და ამ შემთხვევაში ჩვენ ინფორმაცია ზედა ასაკობრივ ჯგუფთან დაკავშირებით არ გვაქვს. მხოლოდ და მხოლოდ ამიტომ და არა იმიტომ, რომ ვთქვათ 59 წლის ზევით რაიმე სახის განსაკუთრებული გვერდითი მოვლენებია დაფიქსირებული ან გართულებები. უბრალოდ ამ ასაკობრივ ჯგუფში გამოყენებული არ ყოფილა. ამიტომ თამამად ვერ ვიტყვით, რომ 59 წლის ზევით ასაკობრივი ჯგუფისთვის არის განსაზღვრული. თუმცა ამის პარალელურად უნდა ვთქვათ, რომ ჯერ კიდევ გვაქვს AstraZeneca-ს დოზები ქვეყანაში, აუთვისებელი და გამოუყენებელი, რომელსაც რეკომენდაცია აქვს, რომ სწორედ ამ ასაკობრივი ჯგუფისთვის იქნას გამოყენებული. აი ეს არის ინფორმაცია, რომელსაც ანუ აი თქვენ სინოფარმის გარდა თქვა სინოვაქთან დაკავშირებით გვაინტერესებს ასევე რა პროგნოზი გაქვთ თქვენ სინოვაქთან დაკავშირებით, როგორი იქნება მისი ამ შემთხვევაში ეფექტი და გავლენა თუნდაც პანდემიის მართვისას? სინოვაქთან დაკავშირებით ბევრად უფრო მწირი გვაქვს დღეს ინფორმაცია, ვიდრე სინოფარმთან დაკავშირებით, თუნდაც ის შედეგები და პროცენტული მაჩვენებლები, რომელიც საჯაროდ გახდა ცნობილი საზოგადოებით სინოფარმთან მიმართებაში, ჯანმოს საშუალებით, ასე ვთქვათ, სინოვაქთან მიმართებით ასეთი ინფორმაცია ჩვენ დღეს არ გვაქვს. ვიცით, რომ ბრაზილიაში იქნა გამოყენებული და 50.6% აჩვენა ეფექტურობა და რამოდენიმე დღის წინ ევროპის წამლის სააგენტომ განაცხადა, რომ პარალელურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, მიმდინარედ დააკვირდება სინოვაკის გამოყენებას იმ ქვეყნებში, სადაც ის შეტანილია და გამოიყენება უკვე და ამის საფუძველზე გააკეთებენ უკვე დასკვნას. ამიტომ მას აი ესეთი დამოუკიდებელი მარეგული რეგულირების მიერ ჯერჯერობით ავტორიზაცია არ აქვს მინიჭებული, ისევე როგორც სინოფარმს, თუმცა ასევე აი ეს ინფორმაცია, რაც სინოფარმთან დაკავშირებით გვაქვს, ჩვენ არ ვფლობთ სინოვაქსზე. ამიტომ პროგნოზის გაკეთება ძალიან რთულია, იქიდან გამომდინარე, რომ პირი გვაქვს ინფორმაცია და ჯერჯერობით ფიქრობ, რომ გამოყენებაში არ ჩაეშვება, სანამ მსგავსი ტიპის ინფორმაციას არ მივიღებთ ჩვენ ასეთი მარეგულირებლებისგან. ანი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია შემდეგი, ძალიან დიდი სურვილი გამოჩნდა მოქალაქეების, თუმცა ხშირია ასევე შემთხვევა, როდესაც მოქალაქეები მიდიან და რეგისტრაციის პროცესთან დაკავშირებით აქვთ კითხვები, აღბოჩნდება მათთვის, ასე ვთქვათ, რომ ვებ გვერდიდან ყოფილა დარეგისტრირება აუცილებელი. ამ შემთხვევაში რა მიდგომა შეიძლება ჰქონდეს სახელმწიფოს და ზოგადად ვაქცინაციის პროცესის მართვა როგორ მიმდინარეობს ქვეყანაში? დიახ, გეთანხმებით, ბევრი პრობლემა არის ამ მიმართულებით. ჩვენ ყავს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებსაც არ მიუწვდება ხელი ინტერნეტზე, კომპიუტერთან, არ აქვს ეს ტექნოლოგიების გამოყენების საშუალება, ასე ვთქვათ, ამისთვის სახელმწიფომ უნდა იზრუნოს აუცილებლად, გამოყოს, ვთქვათ, ადამიანები, ამას შეიძლება სტუდენტები ჩაერთნენ, იმიტომ რომ ეს რაღაც განსაკუთრებულ სირთულეს არ წარმოადგენს და ასეთ ჯგუფებთან აწარმოონ, ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესი. მეორეს მხრივ, ალბათ უნდა არსებობდეს კაბინეტები პარალელურ რეჟიმში, სადაც ისინი ცოცხალ რიგში მიიღებენ ასეთ ადამიანებს, განსაკუთრებით ეს, რა თქმა უნდა, მოხუცებულებს ეხებათ, რომლებსაც ისედაც უჭირთ გადაადგილება და როდესაც მიდიან ვაქცინაციის კაბინეტში, ისინი სახლში არ უნდა გავაბრუნოს უკან იმის გამო, რომ მათ არ ქონდათ წვდომა აი ამ ტექნოლოგიებთან, ასე ვთქვათ. ამიტომ ამ მხრივ მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო გააქტიურდეს, რა თქმა უნდა, ისევე როგორც კლავ აქაც რჩება ინფორმაციის მიწოდების პრობლემა. მათ უნდა მიეწოდოთ ინფორმაცია ვაქცინების შესახებ,
გვერდითი მოვლენების შესახებ, თუ ასეთი შესაძლებელია განვითარდეს უკუჩვენებების შესახებ და რა თქმა უნდა მათვის ხელმისაწვდომი უნდა გახდეს ვაქცინაცია, ვინაიდან ისინი ერთგვარად მოწყვლადი ჯგუფებიც არიან. ანი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანი ქავთარაძე, ანესთეზიოლოგ, რეანიმატოლოგი იყო #stumari. ჯანმრთელობას გისურვებთ, მადლობა კიდევ ერთხელ და ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო #.